როგორ უყვარს ეს უმადური ადამიანი ღმერთს. ამიტომ არის რომ ვიდრე ცოცხლებში გვტოვებს, ვინც არ უნდა იყოს უცოდვილესი და უბოროტესი ადამიანი, არ უნდა განიკითხო არავინ. ღმერთი ჯერ კიდევ ლამობს რომ გადაარჩინოს ეს ადამიანი. ეს ჩვენა ვარ ადვილად რომ ვწირავთ ერთმანეთს ჯოჯოხეთისთვის, ტანჯვისთვის, გაჭირვებისთვის, უფალი ასე როდია. ჩვენგან განსხვავებით მან იცის რაც არის ჯოჯოხეთი და არ ემეტება თავისი ქმნილება. არ ემეტება კი არა, ხშირად მიხსენებია. ახლად გარდაცვლილი 40-იან გზაზე მიყავთ ჯოჯოხეთში სამოთხეში ეთეროვანი საძვერეთ საცავის შემდგომ, იმას კი არ განიცდის და თავის თავს უკვე ასამართლეს ამ სულიერ გზაზე, რომ ჯოჯოხეთში შეიძლება წავალ, საზარელი ტანჯვა არის და განიცდის სული სიღრმემდე ამას ახლად გარდაცვლილი ადამიანის სული. არამედ სამოთხეში რაც განიცადა მხოლოდ 6 დღე, განსხვავებით ჯოჯოხეთში ყოფნის 30 დღისაგან, ჯოჯოხეთი არაფერია ამის წინაშე. იმაზე კი არ ტირის რომ ჯოჯოხეთში მოხვდება თავის ცოდვებიდან გამომდინარე, რომ სინდისი ქენჯნას აძლევს, ახლა მაინც აღარ ერთობ არა მისი გონება მიწიერი მიეთმოეთით.